დღესდღეობით სამინისტროში რეინჯერის კურსის დასრულებასთან დაკავშირებით საზეიმო ცერემონია გამართეს. წარჩინებულ კურსდამთავრებულებს თავდაცვის მინისტრმა დიმიტრი შაშტინმა სერტიფიკატები გადასცა. რეინჯერის კურსი 2012 წლის 23 აპრილს დაიწყო და 29 ივნისს დასრულდა. ქართველმა სამხედროებმა საბრძოლო ოპერაციების ჩატარება შეისწავლეს, თეორიული და პრაქტიკული დავალებების შესრულება და კურსის დასრულება 93 სამხედრო მოსამსახურიდან მხოლოდ 28-მ შეძლო. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კურსდამთავრებულები შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფებში განაგრძობენ მუშაობას. აღნიშნულმა კურსმა საკუთარი ძალების ერთმანა გამიმყარა. სწავლებები საინტერესო და სასარგებლო იყო თითოეული სამხედრო მოსამსახურისათვის. რეინჯერების კურსის წარმატებით ჩატარება კი პროფესიონალი სამხედრო ინსტრუქტორების დამსახურება. ჩვენ შევისწავლეთ საბრძოლო ოპერაციების ჩატარების სპეციფიკა. კურსი ხორციელდებოდა რთული კლიმატური პირობებში და დიდი დატვირთვის ქვეშ, რისი მიზანსაც წარმოადგენდა ლიდერ კრიზისურ სიტუაციებში ლიდერული თვისებების განვითარება.